რასაკეთებ? გენდერულად დაბალანსებული ემოციური ლუდი. Altmar Eindhoven Den Haag. გერმანული ტრადიციებისადმი რაღაცნაირი პატივისცემით ახსავს ელოდი. ლუდი შეჩემა. მიყვარხარ შეჩემა. ძმაკაცური ლუდი. 10-დან 9 სტომატოლოგი ხანდახან ირჩევს გაიაგის. გემოს გამო. აქვთ ვაშკაცური, აქვთ ვიკინგური, ვითომ გერმანული ზედმეტად თავდაჯერებული, აქვთ ჰიპსტერული, ერთ-ერთი დაკოპირებული აქვთ. აი მარტივი. გაიაგი. მარტივი ლუდი. ორი გაიაგი. 100%-ით ლუდი. გაიაგი. გაიაჰა. ნამდვილი მამაკაცური. არა. ამიერკავკასიის სპორტსმენების გაიაგი. 2017 წლიდან არა 2019 წლიდან 3450 მეტრიდან გამგამაცხლით დამზადებული ნამდვილი ლუდი, რომელიც შეიცავს 375 სახეობას შორიას. ძალიან მაგრესი ლუდი. მიცა სამი დრაგონის დედის ხელებით დამზადებული ნამდვილი ლუდი. გაიაკი.